Vahtang Guaharia, Vushaop, Cbida Adria Pirotso de Bulis, Sahelovis, Kartul Universitetche, Kahlavat, Amogenebiti Ecologis, Mimartulebis, Hemzhuaneli, Profesori, Am Universitetis. Ecologia, Sertot, Aris Adamianis, Urtier Toba, Tsotshal Bunebastan, da fizicur Bunebastan. Nu, ziitatat, Tsotshal Samkarostan. Ჩვენ ვერ დავასახელებთ ისეთ საწარმოს სამთო მრეწველობაში, მეტალურგიაში, ენერგეტიკის სფეროში, სამშენებლო მასალების წარმოებელ საწარმოებს, სოფლის მეურნეობას, რომ რაღაც გარკვეულ ზემოქმედებას გარემოზე არ ახდენენ. Აი ჩვენ ვართ შეფასებელი იმ ზემოქმედებისა, რა ზემოქმედებასაც ახდენენ სწორედ ეს საწარმოები ბუნებაზე. Ვიდრე დავიწყებთ შეფასებას ზემოქმედებისას, ვსწავლობთ გარემოს. Და ვსწავლობთ იმ რეცეპტორებს, რომლებიც განიცდიან ზემოქმედებას. Ანუ ყველაზე მოწყულად რეცეპტორებს ამოვარჩევთ და შემდგომ სპეციალური ტექნოლოგიები არსებობს და ამ ტექნოლოგიების გამოყენებით ხდება შერბილება ამ პროცესებისა. Ეკოლოგი ბუნებასთან არის კავშირში და აქედან გამომდინარე მან უნდა იცოდეს გეოლოგია, გასაკვირველია ბიოლოგიურ საგნებს უნდა იცნობდეს. ქიმიაში რაღაცა გარკვეული ცოდნა უნდა ჰქონდეს, იმიტომ რომ პლანეტის დაბინძურება ძირითადად ნარჩენებით ხდება, ხო, და აქ ქიმიას ძალიან დიდი როლი აქვს. ეკოლოგს უნდა შეეძლოს, ვთქვათ, აი ეს მთლიანი მასალა, რომელსაც მოიტანენ სხვადასხვა დარგი სპეციალისტები, ამ მასალის წაკითხვა, გაანალიზება და შემდგომ რაღაც გარკვეული დასკვნების გამოტანა. Უნდა იყოს მუყაითი აუცილებლად, უნდა იყოს შრომის მოყვარე და არ უნდა ითვლიდეს, ვთქვათ, დროს, რომ აი მე დღეს ამდენი ვიმუშავე და ეს სრულიად საკმარისია. Უპირატესობა ის არის, რომ ჩვენ უფრთხილდებით ბიოლოგიურ გარემოს, ვაფასებთ გეოლოგიურ რისკებს, მხედველობაში გვაქვს ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე შემდგომ ვეხმარებით და სწორი რჩევებს ვაძლევთ პროექტანტებს, რომ სწორი დააპროექტონ ესა თუ ის ობიექტი და პროექტი. სირთულეები მრავალ წახნაგოვანი არის. პირველ რიგში გასაკვირველია ჩვენ გვჭირდება ძალიან კარგად განვითარებული ლაბორატორიული სამსახური, რომელსაც შეეძლება ატმოსფერული ჰაერის, ნიადაგების, წყლების, ქიმიური შემადგენლობის, მიკრობიოლოგიური მახასიათებლების დადგენა, ეკონომიკის პროგრესს, ინფრასტრუქტურის განვითარებას, ახალი ტექნოლოგიების შემოტანას ჩვენ ვერ მოახერხებთ, თუ კი ეს არ იქნება ეკოლოგიასთან ერთიანობაში, ხო? აქედან გამომდინარე ნებისმიერი დარგის განვითარება დღეს აუცილებლად მოითხოვს ეკოლოგიური მხარის შეფასებას. აქედან გამომდინარე ბაზარი ძალიან დიდია და ძალიან მნიშვნელოვანი. მის გარეშე დღეს განვითარება შეუძლებელია. უამრავი რამის თქმა შემიძლია იმისათვის, რომ ადამიანმა წარმატებით, აი ეკოლოგიაში წარმატებით იმუშაოს. თვალდახუჭული არ უნდა წამოვიდეს. უნდა ჰქონდეს რაღაცა გარკვეული წარმოდგენა იმ საქმისა, რა საქმესაც წამოიწყებს და მთელი ცხოვრება გზაზე ის საქმე უნდა აკეთოს. სიყვარულის გარეშე, სიყვარულის და გატაცების გარეშე, საერთოდ როცა ადამიანი ნებისმიერ საქმეს აკეთებს, ცოდოა, ის ბედნიერი ვერასოდეს ვერ იქნება.